თეგეტა ჰოლდინგის შვილობილი კომპანიის კონსტრაქშენ მაშინარი ჯორჯიოს ინიციატივით თბილისში მოდიფიცირებული ბიტუმის წარმოების შესახებ სემინარი ჩატარდა. მომხსენებელი ინფრასტრუქტურული ტექნიკის წარმოების მიმართულებით მსოფლიოში ლიდერი ბრენდის მარინი-ს წარმომადგენელი იყო. სემინარს საგზაო-სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები და CMG-ის პარტნიორები ესწრებოდნენ. კომპანია მარინი, რომელსაც ამ დროისთვის 3000-ზე მეტი ასფალტის ქარხანა აქვს რეალიზებული, ინდუსტრიულ ტექნიკას, მათ შორის მოდიფიცირებული ბიტუმის საწარმოებს ქმნის. სწორედ ამ მიმართულებით ინფორმაციის მიწოდება და იტალიური ბრენდის პროდუქტების უპირატესობების განხილვა იყო თბილისში გამართული სემინარის მიზანი. საქართველოში საგზაო-სამშენებლო ინდუსტრიის წარმომადგენლებს და მიწოლ სტუმრებს გამოცდილება მარინი ტურკის წარმომადგენლებმა გაუზიარეს. სემინარი თეგეტა ჰოლდინგის კიდევ ერთი შვილობილი კომპანიის თეგეტა აკადემიის ჩართულობით გაიმართა და სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები დაესწრნენ. CMG 2022 წლიდან მარინის ოფიციალური დილერია საქართველოში. მარინის წარმომადგენელთან ერთად გვექნება შანსი რომ უფრო ღრმად სიღრმისეულად გავიაროთ ყველა ტექნიკური დეტალი და უფრო მეტად აუხსნათ, უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს. ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო და ინფორმატიული უნდა გამოვიდეს სემინარი. დაახლოებით 25-მდე წამყვანი კომპანიის წარმომადგენლები იქნებიან და სეზონის დადგომასთან ერთად ფიქრობ რომ დროული არის, რადგან ახლა იწყება საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა. დღევანდელ შეხვედრაზე პარტნიორებს ახალ ტექნოლოგიას გავაცნობთ ბიტუმის წარმოების მიმართულებით და ასფალტის მნიშვნელობას გავუსვამთ ხაზს. სწორედ ამ მიმართულებით ინფორმაციის მიწოდებაა ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ჩვენ წარმოვადგენთ კომპანია Marini-ს თურქეთს, ვამაყობთ რომ ვართ CMG-ის პარტნიორები და მოგწონს აქაური ატმოსფერო.